ბიჭო, მიაწექი, მიდი, მიაწექი. მიდი. წამოსულიყავით ფეხით, მაგრამ ზარმაცი კაცი რო ხარ, აი მკვდარი რო ხარ ბიჭო რა. წამოსულიყავით ფეხით, ხო შეიძლებოდა მოვკვდი, აღარ შემიძლია. აღარ მინდა ხა შალიკიას გასვენა მაშინ და მაშვინწე კაცო. რამე დაუფიქრებელი ლაპარაკია იცი ბიჭო, შარშან რო წამოვედით, ნუგზარიას გასვენებაში 40 ლიმს მოუსწარით, მასე ფეხით რო წამოვედით რა. ჯუმ რას დამატარებ ამ პანაშვიდებზე ბიჭო, გვეტყვის უნახავით რა უბედურება, რა გჭირს ეს რა მაგები რა. აბა არ გინდა რომ მიხვიდე, რა ფერ ლაპარაკობ ბიჭო. წამოდი, მიდი მიაწექი. გასვენება რო იცა? გასვენება ესე გვინდა ბიჭო, ხო გადამრია, რა ვაჩერთ შეთო ბიჭო, ამ ხელა კაცი ბიჭო. გასვენება გუშინ არ იყო? ბიჭო, გუშინ თუ იყო გასვენება ბიჭო. დღეს პანაშვიდზე რა მინდა შენ პატარა ვერ ხარ კარგად ბიჭო, მე მგონი. შეხედე მე ვერა ვარ კიდო ბიჭო, კარგად. მე ვერა ვარ კიდე კარგად ბიჭო. რა ფერი რელიგიურად გოუნათლებელი ხარ გადევირევი ბიჭო ახლა რა. შენ არ იცი რომ შელეგიასული 50-მდე აქ ატრიალო, შეიძლება შენ გვერდში გიაგე რა კაცი. ახლა და არ იცი, ხედავს ის ყველაფერს და დაფასება რო უნდა და იგი რო გოუხარდება რო ვიქცე. აუ ერთი რელიგია იცის და ამ რელიგიაზე სულ იმაშვება, რელიგია. წამოდი, მიაწექი, წამოდი. მე იცი ერთი წამი, იგი მინდა. ფული რამდენი დაწერე? რა ის ფული? რამდენი გადახურე ეგანა ფული? მომისმინე? მაქედან ახ უკან მომტან ვინ არის? შალიკია ხე მოკვდა და მე რომ მოკვდე უკან არავინ მეიტანს, მაგრამ რა დამზადე. ნუ გეშინია შენ. მე გეტყვი ახლა შენ კაი რამეს. მე მქონდა შალიკიას ვალი. და რომ მოკვდები იმის მაგრად დავწერ ფულს და ბარი-ბარში იქნებით. შენ გადაგიშერდა მყვარებელი, შენ მოდი მიაწექი. რა მყვარებელი ბიჭო, თუ პატრონ მყვარებელი, მყვარებელი რა არის მარტო. სადა ყავს ბიჭო პატრონი, შეუპატრონო. ეი ბიჭო, შენ ყავს ბიჭო, ო შენ არის შენი პატრონი არის ყველა ბიჭო. მოდი მიაწექი. გადი ბიჭო, აქენა. გადი მიაწექი. ე ბიჭო, მეიცა შევისვენოთ პატარა, მეიცა, აღარ შემიძლია, ამომივარდა გული და თუ მოხვდი აქანე მერე ორივეგან გექნება სასიარულო, შალიკიასთანაც და ჩემთანაც უნდა იარო. კაი ხო, კაი, შევისვენოთ, პატარა მართლა შევისვენოთ ხო. ამანერე თავი. შევიღალე ბიჭო რა. მომისმინე. უი. დღეს რა რიცხვია ბიჭო? ეი რა რიცხვი არის? დღეს შენი დაბადების დღე არ არის, შე. უი შენი. გინდა გავიდე პანაშვიდებზე მატარებ, იმიტომ. გაჩერდი, მეიცა ბიჭო, გაჩერდი, ახლა უკან არ მაბრუნო, გამოვლილი გვაქვს ამ ხელებზე საღამოს დავჯდეთ ბიჭო და ვიღლიცინო ჩვეულებრივ. ვინ ეს პატიჟე, ვინ მითხარი, ვინები? ვინებ ჩვენები იქნებიან, ახლა თოფაძე იქნება, თოფი შემპირდა მაგანა რა უძახე. თოფი კაია, რა, კაი, თოფი. ხო, ის აქ კათაბაძე იქნება, კათე გამომაგზავნათ რა რაღაც ის ჩვეულებრივად. ხო. კუბატაძე იქნება, კუბატი შემეიტანა, კაი. ო. ხო და შეიძლება ვინო? ვინო ღვინიანიძე იქნება. ხო, ვინო. მაგისი არის ახლა ხო. კუტალაძეს არ უძახ. ჯიგარი ხარ, გეიკეთოს უკან. არა. ბიჭებო. აუ. ნუ გავჩერდებით რა, მოვაწვეთ, საქმეები მაქვს მეც და არ გამოვალ. ე ბიჭო, მიდი, მიაწექი, მიდი. ე და მე ისა ბიჭო, ერთი წამი. ხო. ე კორპუსი არა ბიჭო, შალიკიას, აგერ მოვსულვართ უკვე. შეგენაცვა, კი მოვსულვართ, აგერ მართლა და რაღაც მიმოვსულ, მოდი, რა ხო. აღარ გვინდა, წავიდეთ აქედან, კაცო. ხო, მიდი, მერე. უბროსო. დიახ. კაი კაცი. რამდენია ჩვენზე? 10 ლარია თქვენზე. რა 10 ლარია ბიჭო, რო გაგაჩერეთ, ხო გითხარით, ძმაო, ისა 8 ლარად წაგიყვანო, ხო მითხარი, კაცო? ხო, მაგრამ მერე ფიტნესის ფული არ უნდა დაამატოთ? ფიტნეს? რა ის ფიტნესი? ფიტნეს რაღაც ემბეხები რა. რა არის და რო გავარჯიშეთ, დაგიბერეთ კუნთები, კიდე არაფერი გინდა და ლარის დაძახა არ გინდა? ე ბიჭო, მიეცი 10 ლარია, სანამ ბენზინის ფული დაგვამატებია, მაგ მიეცი, შენ მიეცი ფული ბიჭო. რა თაობა მოდის ბიჭო და რა ტაქსი-მძღოლები მოდიან ბიჭო. რო გადამიყვანეთ. წადი, დამანერე, თავი. გადი ბიჭო, გადაშე პანაშვიდზე წასვლას შეგაზარებენ ბიჭო, კაც..